ჩვენი სტუმრები არიან ანუკა მურვანიძე ვიზაჟისტი და ეკა ჩხეიძე მსახიობი და მოდი საუბარი დავიწყოთ პირველ რიგში იმით თუ როგორ ხვდებით თქვენ ახალ წელს თქვენი ტრადიციები როგორია იმიტომ რომ ცნობილია რომ ქალბატონი მედიკო იყო ისეთი დღესასწაულების მოყვარული და ასე თქვა თქვენ ოჯახში ყოველთვის იყო ხოლმე ეს ჩვენ შემკრები ჩვენ შეკრება საერთოდ ძალიან რთულია ძალიან ბევრი რომ თუმცა ის ახერხებდა მე მგონი ხო და ეს ამდენად გრძელდება ეს ტრადიცია არ ქონდა ხალხი ძალიან მიფსული ყავით ეწყინებოდა ამიტომ იყო რაღაც ესე რა ქვია გრაფიკი ესეთი გარკვეული ჯერ ერთის ისე თქვა შემადგენლობა მეორე ნუ მართლა ძალიან ბევრი ვარ და ეს ტრადიცია მე შეიცვალა როცა უკვე ნატო ჩემმა და ჩემი და როცა გადავიდა დიდ ბინაში და უკვე იქ ვიგრებებოდით, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოდიოდა. მე იქ ხვდებით ვინ დავუშვათ, ვის შეეძინა კიდე ერთი ბავშვი, ვინ წავიდა უცხოეთში. უი, თურმე რაღაც ცოლი მოიყვანა ან გათხოვდა. აი, უცებ რაღაც. მეორეთ მესამეთ ესეც. მე რაღაც. და სწორი ყველა თავის მე პირველთან, მეორე ცოლთან ერთად ესე. იმიშვილები, ეს ძალიან მეგობრული. ანუ ყოველ წელიწადს ესე კი ძალიან იზრდება. ძალიან ბრალდებით და მე ფოტოზე უნდა ეს ხო ეს იმისი ფოტოში ძირთად ვერ ვეტევით ხოლმე და ვიღაცა გვაკლია და რა მაგარი ანუ საოჯახო ფოტოსაც იღებთ ხოლმე საოჯახო ფოტოს ვიღებთ ფანტასტიკურს აი ესე ტრადიცია რა მაგარი ინსტაცია ის ვერ კადრში ვერ ვეტევით ერთი ფოტო იყო გახსენს ყვავილები ეფარებოდა ანუკა იყო ჩამძურალი მაგიდის მაგიდიდან ამოძე ეს ამოვიწია და ყვავილები მაქვს სახე ხო და ეხა ზვაგძელებთ ამ ტრადიციას და ისევ ესე მთელი ოჯახი იყრებები ისე ესე თანდათან. რაკეთა გამიდა, რომ ძალიან საყვარელი დღესასწაული ახალი წელი თქვენთვის. და აუცილებელი რო არ მიხვიდე, არა გაქვს შანსი არანაირი. ეს არის მიდივარ, რომ ბედობას ვაკეთებ. ხო, აი პირველიდან ორზე. რომ დავებედოთ ერთმანეთს, ეს მედიკოს უყვარდეს ბედობა და ამიტომ ეს ტრადიციით ის ადრე იყო რაღაც ეტაპი თემურთან მივდიოდით, მე აი ეს სულ მე ხა დამკვიდრდა რომ იმდენი ვარ თუ სხვანაირი სხვა გამოსავალი არ არის. აუცილებლად უნდა ნატოსთან შევიკრიბოთ. ეხლა მე კიდე ერთ რამეს დავამატებ, არის ესეთი ნაძვის ხე აქ ნატოს ძალიან დიდი, განდიოზური, რომელიც მედიკოს ნაჩუქარია. ესე თქვა რომ აი ოღონდ მაისამდე დგას. ხო. უი, იმის დაშლა მე რო ყოველთვის ამბობდი. ნენენებო. ულამაზესია. და მართლა მაისამდე არის. ნუ მარკამდე ყოველთვის. არის ხოლმე მომენტი. ნუ ბავშვებს ისე უხარია და ისეთ ლამაზია და ამიტომ ეს ამბობს რომ ესეთი ისე გვაქვს რომ აი მედიკომ დაგვიტოვა ეს რაღაც ტრადიცია და ეს ნაძვის ხე არის მედიკოს ნაძვის ხე და ნუ აი აუცილებელი რაღაც არ ვიცი ხა ძალიან ისე შეიძლება გამოდის სადათი პათეტიკით ნათქვა მაგრამ მართლა ეგრეა. აი მედიკოს გარშემო ტრიალებს მთელი ეს დღესასწაული. ამიტომ ჩვენთვის ძალიან განსაკუთრებულია. ნუ რა მაგარი. ხო და ნუ ბავშვები მით უმეტეს იმდენი ემატება ყოველ წელს და არის განსაკუთრებული ოთახი, სადაც სუფრა იშლება ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ვერ ვტებ და კეთ მაგიდაზე. ძალიან დიდი მაგიდაა და ნუ აბდექი ხა მე გავედი და მოდი შენ დაჯექი. ეს ბუნებრივია, მაგრამ ძალიან კარგი და თბილია და მართლა ეს ფოტოსესიები რაც არის ეს ოჯახურდებელი სოციალურ ქსელში რა თქმა უნდა იდება ეს ფოტოები და მე მე რა კარგები ხათა საყვარლები ხათ. უი მე ის გვაკლია და უი მე ეს მე არ მოჩერეს ვაკეთებ. ის მე რომ გავიდა მე გადავიღეთ და ნუ არ ვიცი. და ამ დიდი სადღესასწაულო სუფრის ამზადისშიც ყველა ჩართულები ხარ ცუ როგორ ხდება? ძირითადად დედაშენ უბრალოდ. ხო, შეიძლება ხოლმე, ხა ცოტა ხალტურაზე. იმასის მოკ, ამასის მოკ, ნუ რაღაცა. და ერთად მე იკრიბება ეს. და ერთი რაღაცაა, რომ საცივი ამოვარდა ჩვენი, ესე ვთქვათ, თხოვრებიდან, უკვე მე რა გეტყვით, რა მედიკო არ არის, იმიტომ რომ მედიკო როგორსაც აკეთებ და მაკამ თქო, მე ესეც ვერ ვაკეთებ და ამიტომ ჯობია საერთოდ მაკამ მე გეტყვით მოძებნა მიზეზი რა. მედიკოზე ნაკლები რომ გამოუვიდეს არ უნდა და ემიტო ვითომ თავი დაიწყია. თავი დაიწყალობს. და ძალიან, რა ვიცი, ჩემ აი ისე ველოდები. აი მართლა ისე მიხარია. მედიკო აკეთებ და არაჩვეულებრივ აჩმას. აი იყო ცნობილი რომ აჩმას აკეთებს. აი მასწავლემეთ ერთი რაღაცა მე საერთოდ არ ვაკეთებ და არ მიყვარს აჩმას კერძ საერთოდ. არ გავა რამითი არანაირად და აი ერთი აჩმა მასწავლებს კი რომ იცოდე. ვითომ დანარჩენიც იცი აჩმა თუ იცი, ესე იგი მაგარი ხარ სამზარეულოში რა, ესე. აჩმა მასწავლებს კი და დაიწყო კარნახი და რაღაცა დაიწყო და რატო მაწვალებ ახლა გამკეთებელი ხო არა ხარ. რა კიდე დაანებეთ. არა, მედიკოს კონდა ერთი რა ფანტასტიკური ზარეული იყო და იცოდა არაჩვეულებრივად ყოველთვის გაკეთება, არასოდეს არაკეთებდა ინგრედიენტებს.
იმს 200 გრამი და 100 არა გემოთი კპ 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 მოდიოდა რაღაც საოცრება და როგორ ინტერპრეტაცია როგორც მე გამახსოვს აი ეს იყო არა ხსოვ და ზუსტი კაი გამოდის და ეთ ამბავს მოყვები მედიკოს და გადააგდო ამ ცხარი ჩემ თვალწინ გადააგდო ხარ გამოვიდა და როგორ არ მოეწონა არა აღმოჩნდა რომ თავარი ინგ რაღაცა არა აქ ხო ესეთი კვერცხი თუ რაღაცა ფილი აი ძირითადი რაც ნაყოფილი ფილი იყო მახსოვს და გულგული არ გაიტეხა და გააკეთე აი ესე იდგა თან და და რა უგემური გამოვიდა და არ ეკადრება ეხლა და ნუ ვისაჭამოს ოჯახის წევრებს ვერ შეესთავაზებს მეზობელს ვერ აკადრებს რაღაცა და იქნებ ძაღლებმა ჭამო და მოდი აივანზე გავალო და ვითომ გადამივარდაო და და მოდი ძაღლები და კატები ოღონდ ბავშვები ვიყავით სახლში და ეს იყო სპექტაკლი სპექტაკლი მოაწყო ხო დადგა ამის გადავარდ ნამცხვრის გადავარდის შემთხვევითობა იყო დადგმული იმდენ იყო ანუ რომ გადავაგდებ გადავაგდებ თქვენ იკიულეთ რაკე და ამ და გავამართლე მეზობლებმა რომ გაიგონ ეს შემთხვევით არ არსებობს მედიკოს რომ ამე არ გამოსწო და ის კერა მე მამაჩემი მივიდა მეორე დღეს დაბადებით დღეს მეორე დღეს ნამცეცობაზე და მოიცადე ხარ რაღაცას გამოვიტან ეს ისე უი მე აგერ მაქ ეხა ძალიან კარგი ტორტია და გამოვაქნა არ გამიკვირდებაო რომ გუშინდელი ქათმისგან იყოს გაკეთებული მამაჩემი ამიტომ რომ უცებ რაც იქ აი რაც დარჩებოდა ხოლმე იმას ესე თქვათ შეაკოწიწებოდა და გამოდიოდა კიდე რაღაც ახალი კეთდი სამწუხაროდ მე ეს გენი არა მაგრამ ჩემს სახლში მგონი და მიხარია რაღაც ზარეულობის კერო დავითა მედიკოს გენი მაინც იქ ცოტათი რაღაცა ესე იგი ჩვენ ვილაპარაკეთ ამაზე უკვე გავიარეთ მაკასთან და თქვენ შულთან ერთად სანკარგი ეთერი ხო მე თუ არა ჩემი შვილი ყოველ შემთხვევაში მე მიხარია ეს და მე ამაღება მე ვთილობ მაგრამ ისეთი არ ცუდი არ გამოწმერა ნუ ახლა მედიკოს შვილი შვილი რო ხარ სადაც ისა გაგეთაკილება რომ ისეთი არ გამოდის როგორც მედიკოს გამოდიოდა ნუ ისე ახალწელს მაშინ დაუბრუნდები, იმიტომ რომ მაინც ეს მედიკოს თემა რახან არის. ეს აჩმა იყო. თხოთ შეიძლება როცა უშუქობა იყო. ახალი ტექნოლოგია გამოიგონა. პურიცხობის. პურიცხობა. აჩმა რომ გამოსულიყო ნათქურაზე. და ძალიან განიცდიდა რომ ისეთი ქერქი არა აქვს როგორც იქ. მაკარონებმა დედაგმოთ და რომ ნუი ეს ახალი წელი ხო უნდა ყოფილიყო ყველაფერი. პირველი, მეორე, მესამე და თუ არ ჭამდი, ესე იგი არ გიყვარდა. ესე იგი მე ესე იგი არ გაყოლი იყო. სერიოზად იმუტებოდა, როგორც პატარა ბავშვი და იძულებულები ვიყავით. და მექსიკაში ბაზარში წავიდა, იყიდა რაღაც სუნელები და გააკეთა ისეთი საცივი რო ნახევარი მექსიკა და აფრიკა. საოც არიცია, ნიგვზის გამოყენება არიცია, ესე მინარია. მოდი გადავხედოთ რაღაც განვლილ წელს მაინც უკვე ესე ვთქვათ წარსულს ბარდება და როგორი იყო რითი იყო გამორჩეული თქვენთვის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის რომ მამაკაცის სპექტაკლში არ მეგონი შემოქმედებაშიც იყო გამორჩეული როდესაც мама თქვენთან სპექტაკლში ითამაშეთ წელს ხო კი სხვა შეს ძალიან კარგი წელი მქონდა ამ ხრივ სამი პრემიერა ვითამაშე და რაღაცა ბევრი სამუშაო მქონდა და კარგი იყო თემურთან ვითამაშე ხო ეს ბედნიერება იშვიათად ჯერთი არ იყო აქ და დაგვიბრუნდა და ან მიხარია მეპირადად და მე მიხარია რომ საქალოს ნუ საკეთებს 2014 წლიდან საკეთებს სტუდენტები აიყვანა ის თეატრალური უნივერსიტეტში და რაღაც სპექტაკლიც დადგა და მოკლედ რაღაცა ვისი ამოუნეთ და ბავშვები არიან ისეთ ბედნიერებს უხვეწები რომ მოვალ რა დავესწრები და არავის ხელსარშეურ ჩემი გაზაშლილის კამით მოვალ და არაო არ უყვარს არ მიშვებს მაგრამ ნუ ხო ნუ ნათესაობა ეხა არ უნდა ალბათ იქ მაგრამ რა ვიცი ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე მუშაობაში და აი სულ რაღაცა აი ხვალო მაგ და შედეგი ძალიან მაგარი გამოვიდა სპექტაკლი კი ნამდვილად წლის მომგონი ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი სპექტაკლია. ნამდვილად მე პირადად ხვალ გვაქვს და მოვწერთ. ანუ თქვენ თუ გიმუშავიათ თემურთან? მე კი, მომიწია. აი რა გააკეთა სტუდენტებთან ერთად. აკამ სავანეში თხოვარი რაღაც მიეხმარა ცოტათი, მოგვეხმარა რაღაც რაღაცებში და მე ნუ დიდი სიამოვნებით რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სულ მინდა რომ რაღაცა ისე ვიმუშაო სერიოზულად, მაგრამ ისეთი სპექტაკლები აქვს, ხო, ისეთი გრიმი როგორც ესეთი არის საჭირო. დემტელი ზღაპარი და რაღაც ისე სიგიჟეები რაც მე მიყვარს, ნუ ის ნაცოტათი მოგრძალებულად ახლა ტონის ტასმისთვის ცოტათი ისეთი არასერიოზულია და
ძალიან კი მინდა, მაგრამ ნუ ოპერა იყო სხვათა შორის და ძალიან მინდოდა, მაგრამ რაღაც არ შედგა მე ეს ჩემი. მოკლედ იმედი მაქვს რომ მომავალში რაღაცა იქნება აუცილებლად და მეც მივიღებო ნაცნობი. ეგეც სპექტაკლს დადგა. ესე თქვი რაღაც ხომ. ჩემი არა მარტო მაგის იმედი ნუ გექნება. არა, ეგეც სპექტაკლს დადგა. არა, მე ვიცი რომ ეგეც ძალიან ისეთი მე გეტყვი, არ არის აქ იმაზე ლაპარაკი რაღაც განსაკუთრებულ ბრჭყვიალა გრიმზე აქ ლაპარაკია პერსონაჟულ იგივე გარდაქმნაზე, აი როგორ შეიძლება დავთვლით რაღაც იგივე, ნუ წვერი დააწებო რა სისულელია ხო ელემენტარი გოგი მარგველაშვილთან პირანდელოზე და ავტორის მაძიებელი ექვს პერსონაჟი და იქ მინდოდა რაღაცა სხვა მინდოდა, აი რაღაცა გრიმი მინდოდა და აი ვერ ვიპოვე რა, ვერ მოძებნე და ხვდები რომ ისეთ პერსონაჟს ვაგებ, რომელს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა ტიპია გარეგნულად. აი რაღაცას ვეძებ და ანუკასთან ღამე მოვედი გახსას და რაღაცა მიკარნახე მეთქე რაღაცა და მოდი წამწამები დავიწებოთ, დამაწება წამწამ. მე გავაკეთეთ რაღაცა პომად და მე ცოტა ტუჩი შევცვალეთ, მე ფჭხი და პერსონაჟი გამოვიდა მედიკოს გავდი კატასტროფულად. ოღონდ ეს არ ჩაგვიფიქრებია. სულ ყველა თქვა რომ ოღონ წავიდე და მე მანერაც დავიწყე მედიკოსთანაც და აი გამოვიდა ტიპი ოღონ ეს ჩვენ და უნებურად გამოვიდა ეს გრიმი წაგვივიდა იქ 12 საათზე დავიწყე 3 საათზე მორჩით რაღაცა ვიხალ ისეთ აი ეს ძებნა ძებნაში და მაიმუნობაში და მე სცენაზე მოხდა ეს უი უფრო ხა კაი კაი შვენიერი ხო მატა აეწყო და აი სარკეში რომ ჩაიხედავ და რო იცი რომ სხვანაირად უნდა ილაპარაკო სხვანაირად უნდა მოიქცე რა მაგიტომ ამბობ გრიმი ძალიან დიდი მნიშვნელობა მაგიტომ მოუყევი. თორე მე აქ იქ ანალბუზის დაგარით არა შეიძლება იქ მომენტი ხდება. აი კანო გრიმის ძიება შეიძლება გაგრძელდეს რამოდენიმე საათი. ჩვენ სამწუხაროდ ცოტა დრო გვაქვს და ძალიან გვინდა რომ მოვასწროთ ეკა დღეს მოდელის როლში იქნება და სადღესასწაულო მაკიაჟის არის რაღაცა ინტერპრეტაციები გვანახოთ და ხო, ნუ მე ძალიან ვიფიქრე გუშინ რომ მითხრეს რომ ეს რა გააკეთო, მე ვიფიქრე რომ ნუ მაკიაჟი ყოველთვის გასაგებია რომ მაკიაჟი ტონის წასმა და ფანკრისტასმა უკვე ყველამ ისის ახალგაზრდა გოგოებმა ციციანან გერშვენიურად. ვიფიქრე რომ რაღაც ესეთ ექსტრაორდინალური ცოტის სხვა განწავე ყვანა. ამიტომ მომიტანე ორი кейსი. და მინდა უბრალოდ ბარგით და ბარგით ახახლე ჩემი შული მეხუნა გადასახლებაში მიდი ჩემოდები წამოვედი. მინდა ვთქვი მაყურებელს შევახსნო ახალ წელს არ არის აუცილებელი უბრალოდ ლამაზები ვიყოთ, შეიძლება აბსოლუტურად ესე ვთქვი იმიჯი შევიცვალოთ და რაც კი გვაქვს სახლში ისიც თავზე დავიდოთ, ნაბიჯი მივიმაგროთ. არის მე პირადად მეყვარ ძალიან ბისერების და რაღაცა ეგეთების გაკეთება, გამოყენება და მოვიტანე ეს ბისერები და ასე ვთქვათ აპლიკაციები. ხო, მე რაც შემიძლია ხა მოკლედოში რომ გავაკეთო, მაგრამ ნუ მაყურებელს მაქსიმალურ ინფორმაციას მომაწვდეს. ნუ იყავით უფრო ორიგინალურები ამ ახალ წელს. დარღვიეთ ცოტა. და დარღვიეთ ერთი რაღაცა ეს ახალ ჩარჩოები რაღაც კაც ვიყოთ გიგურები წა. წამოხმე და შენ ვიგიჟოთ ცოტა ცოტა. ამედი ჩვენ გადასაერჩევა. ხო, ნუ იმენი რაღაც მომიტანე მე თვითონაც არ ვიცი ხო. თან იცრა ხო შეგვიძლია რომ თუ არ მოგაცდენ თან მოგვიყევი. კი, კი, კი. სად ისწავლეთ ეს ყველაფერი? აა, დაჟე ესე. ხო. კი ბატონო, მე აგერ აი. ან ჩვენ სად ვისწავლოთ როგორ მოვიდეთ თუ გვასწავლეთ? შეგიძლიათ ისწავლოთ ჩემგან. ხო. მაგიტომ ვიკითხე. მე აი ხალ გრიმები მოვიტანე, უბრალოდ მე ხა რა თქმა უნდა. სახალხო ფასდაკლება აქ. ხო. ანუ ანუკა თქვენ გაქვთ სკოლა არა, სადაც ასწავლით მასწავლებლებს. დიახ და აი მაგ თალკე კიდე გრიმის კურსი სადაც სწავლობთ ამ მოსებს, აი ესეთია. ბევრი უნდა რომ ეგეთი რაღაცების გამოყენება თუ შეიძლება გრიმში და მაკიაჟში ვერ წარმოვიდგენ. სახში მიყრია იმდენი მაქვს მეუნები. მე მოიკანე. მოვასწრებ, მოვასწრებ. ისაში ცხოვრე რომ ძირითადად მოესადაგინა. არა მე მომეწონა. აი აქ მაქვს ყველაფერი, აი. მანდრა არის. აა ეს. ფაიმე ფრიალები. ეს ნათამაწებო თვალებზე. დაგინდა. დიდადე. ფაიმე ახალი წელი ბარემსაც დავიდოდი. მაგ ეგეთი რაღაცები. აი. დიდა პერო განახოთ. აი ესეთი პატარა წვრილი ბისერები, მაგის უბრალოდ ის უნდა დრო ფაქტიურად პინცეტით თითო-თითოს ესე სვავაწებებ. ვაწებებ და კიდე რა პიგმენტები მაქვს, ნუ მოკლედ მე ეს მიხვარს, ეს ჩემი ესე თქვა გულის და სულის ამბავია. ზოგი ამბავს, რომ შეიძლება რაღაც
არ არის ისეთი, დაუშვოთ, არ მოწონთ, მოწონთ უფრო სტანდარტული მაკიაჟი, მაგრამ მე ფიქრობ, რომ ცოტათი ხალბათ შემთხვევას გაჩნია რაღაცა. ფული გნობ. თქვენ როდესაც სახეს იცნობთ, ალბათ უფრო ადვილია მუშაობა. ამ შემთხვევაში ხა ეკა სახეს კარგად იცნობთ ალბათ. და იმიტომ პირველად ხედავთ ადამიანს, უფრო რთულია ალბათ ესე უცფათ შეურჩიო თუ რა მოუხდება მას ან უცნობ სახეზე ხული გნობ. ეხა მედიკოს დამამსგავსებს თავის დაუნებურა. ნუ გავხარდა რა ვქნათ ეხა. მას თემურც. რა გინდა ხო ქნანი ხა? რა ვიცი, შენ რაც გინდა? წამწამები. წამწამები, აი, ალა, წამწამები აუცილებელი ატრიბუტი, ასე ვთქვათ, მაკიაჟში, საახალწლოთ, ასე რომ ეს აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. ეხლა მე ოდნავ წაგისმევ ჩემ გრიმს, გამოვათეთრებ ეკას თვალებს. მე ვიქნები კომენტატორი და ვიტყვი. თან ხო, აი, გორსიამონებს თან გრიმს რომ გიზდე. მიყვება იმისა, რომ ამას თითქმის ყოველ დღე, ან ძალიან ხშირად აკეთებთ მაინც, ხო? მე ხო, იმიტომ რომ მე ხო თან მეტად საახალწლოდ მაქვს ხოლმე, ძალიან პირდაპირ ვიტყვი საგიჟეთი. ყოველას უნდა რომ რაღაცა ისეთი არაჩვეულებრივი გაიკეთოს და მიხარია, როცა იგეთები მოდი. მე ხომ მქონდა რაღაც კორპორატიული კარნავალი და გავაკეთე შავი გედი, იქ იმის დედოფალი რა ქვია, ალისა კარტის ბანკოს დედოფალი. ახო, გულების დედოფალი ეგეც. რაღაცა ედვარდ სიზერჰენდს გავაკეთე, კიდე გოგოსგან ოღონდ და შრამები გავუკეთე და მოკლედ ჩეხავ ხალხს. ოჯახის წევრებსაც ამზადებ ხოლმე საახალწლო ღამისთვის თუ? არა. არ გჭება დრომასთვის? ჯერ ესეთი არ მართლა არ მჭება, იმიტომ რომ ხანდახან ხუთი რო აკლია 12 შევრდივარ კეისები და ура! ესე ვიგვაკი, ეგ არის ჩემი ახალი წელი. ხანდახან მიწევს ხოლმე მუშაობა. საახალწლო პერიოდში და ნუ მოკეთოთ თირთულია, დახუჭეთ. ანუ კაი, ესე თქვენ ალბათ გამოცდილება გაქვთ კინოში, თეატრში, ტელევიზიაში, ისე უბრალოდ მოყვა რომელი უფრო ახლო არის თქვენთან, რომელი სფერო? სად უფრო საინტერესოა? ამინდოდა პოდიუმზე არ მკითხოთ. ხო, მე მკითხოთ, მე სადაც კი შეიძლებოდა რომ მემუშავოთ, ან ახლა 90-იანი წლები როცა იყო, ნუ ისეთი ხან ფეშენ ვიკები ეგრეთ წოდებული მოდის კვირეულები, ხან ათასი რაღაცა. პოდიუმზე იქ იყავით თქვენც? პატარა? არა, ეკას პოდიუმზე გამოვდიოდი ხოლმე, რამდენჯერმე მქონია ეს შემთხვევა და არა, მე ძალიან შეხეთშორის ის არის მსახიობისთვის საინტერესო გამოცდილება ალბათ, არა, ეს არა პოდიუმი თუ მაინტერესებს ხოლმე, რა შენთვის როგორ ის იყოს? მოგწონს ისეთი მომენტი გამოდის? ანუ გაგვეუბნებიან რომ სულ 5 წუთი დარჩაოდა მოასწრებ. აი, ეხა მე თქვენ განახებ თუცებ ჩქარი. так, где мои эти стразочки? Вот лучше давакете, так, შეგვიძლია имат. Так, я хвалю. А вот здесь тебе акцент процесс, это страфи макияжи на дакете, туалетзе ხდება, ხო? ხო, а ეგეთი ლამაზი ლები, უცებ ამას დავამაგრებ. აი ამ ერთ სამწოს ხო დავამაგრებ. ეკა საახალწლო უკვე დაგეგმილი გაქვთ რასაპირებთ? ანუ საახალწლო ღამეს? არა, საახალწლო ღამეს ერთად თვარ ხოლმე სახლში და მე დავდივართ ესე სტუმრად ან მეგობრებთან ან რაღაც ესე ძირითადად. ანუ ისეც გრანდიოზულს არაფერს რომ მსგავსი მაკიაჟი დაგწირდეთ, ხო? არა. ეგეთ საკარნავალო. ისე აქვთ უკვე ამათ ხო, ნუ არტისტები არიან. დაღლილები არიან ამ ყველაფრით უკვე. так эти твали ეხა დავა აი აქ საინტერესო ქეთო მოდი არ გაინტერესებს მე აი აქედან უფრო კარგად ხედავ მე მგონი ვიდრე მე მე თვალი ეხა უცებ ვაკეთებ ამას ძალიან ფორს მაჟორ ქვია ამას ეკა გრონჰოლმის გარდა ანუ თქვენ ახსენეთ რომ კიდევ ორი პრემიერა ითამაშეთ წელს რა ეს იყო ეს იყო ჰამლეტი გერტრუდა ვითამაშე თემო კუპრავ სპექტაკლში და ეს იყო ლევან წულაძის მთვრალი ალუბალი. ამ მთვრალ ალუბალზე გუშინ ვიძახდი რომ ბროდვეია თუ რა ხდება. ყოველ მეორე დღეს თამაშობ და არის იაშმაკეულობდა ბილეთები გაყიდული. ხო, არც მე არ მინახავს ეს სპექტაკლი. აი, დათასთან მუშაობაზე არ მიყვარს. არა, ინდოელი არ ახარ, ნუ გეშ. დათასთან? არ მეძახის დათა. დათა, დათა თავის ჯგუფთან, თავის მეგობრებთან მუშაობს ძალიან ბედნიერად. თან მუშაობა მე მგონი მაინც რაღაც ისეთი ახალი. ჩემი დრო მოვა ალბათ დათასთან, ჩამიწყვე რა. ჩაკმე ხო? შენ დაურეკე შენ დედამის.
და აღიხლა აქედან შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთ თეთრი ხაზები. Ანუ კარა მაინტერესებს, იცი, ეხა რასაც აკეთებს, მოფიქრებული ქონდა თუ არასოგზა და გზა ვიგონებ ხოლმე მე. იცი რა როცა მაქვს მე მასალა, მე უკვე ამ მასალიდან გამომდინარე უკვე რაღაც თავის იდეები მომწონს. ანუ გრიმის კეთების დროსაც იმპროვიზაცია მნიშვნელოვანია. არა, გრიმი როცა კეთდება სასცენო, აი უკვე რეჟისორთან და მხატვართან გამდივარ ამ ყველაფერს. ამ შემთხვევაში იმპროვიზაცია. აქ შევ ამ შემთხვევაში ხო ვაკეთებ თქვენთვის იმპროვიზაციას. იმიტომ რომ დროში ვართ შეზღუდულები. სამწუხაროდ, სამწუხაროდ რომ შეიძლება. ესე ვქნი. არა, ეგრე არ არის საქმე. გიგონოი. მე მგონი ისეთი ლამაზი გამოვა ეს, რომ გულდასაწყვეტი იქნება ეგ აქედან, რომ სადღაც ბალმასკარაძე არ მიდიხართ ალბათ. ახლა ესე ელემენტარული ხარ. სტუდიაში მივდივარ და რო წავიდე ესე რა იქნება? პატრული გამაჩერე. პატრული? პატრულს არ დაუკვირდე მამახალტოს არაფერი, მე მგონი. ესეთი რაღაცები ხდება ქალაქში მე. იმ დროს ისეთები გაუჩიჩემ მან. დრო რამდენი მაქვს? დრო არ ვიცი, რამდენი წუთი გვაქვს მე მგონი. 2 წუთი. მე მგონი აღარ ვარ თეთრი. 2-3. შეიძლება 1 წუთი. არა, ჩუქონ. იყოს ოქროსფერი. რაც იპოვე? აქ ციპოვე ისმას ვაკეთებ. რაღაცა ყოველფერს ხოლმე თავის სახელები აქვს ხოლმე ამ ტექნიკასაც და ამ შემთხვევაში თუ აი ხო რა საკეთებს ფენტეზი მეკაპ საერთოდ ეგეთ მაკიაჟს ეს არის არა სტანდარტული საერთოდ და ამიტომ ამის რა მაგარ ეგ ბევრი წამეთ იცოდი რომ გაგეხარდებოდა ამიტომ კიდეთქი ხო პწველები რო არ დავაღარო თქონა და იყოს ცოტათი ესეთი. აა დედოფალი, ჯადოქარი, კეთილი. კეთილი მიამატა. იმიტომ რომ კეთილ ფერებშია, მუქებში არა ხარ. აა მუქი ბოროტია, ხა ესეა. ეკა. ისე რომელ რეჟისორთან გრძნობ ყველაზე კომფორტულად თავს? ვისთან მუშაობა ყველაზე კომფორტული შენთვის? რა არის? ოჯახის წევრებთან? არავინ აღარ დამაკავოს მინდეგ როგორც რომის გამოაჩინე. არასწორად დავს შეიძლება. არა, ყველასთან ვახერხებ მას, საერთო ენის გამონახვას. სხვა შეიძლება ქონია შემთხვევა, როცა აი რომ მუშაობ და გრძნობ რომ არ არსებობს რა. აი ვერა. ვერაფრით ვერ გადავლახავ ბარიერს იმ საერთო ენას ვერ მოვნახავ, ვერ გავუგებთ ერთმანეთს და და მაგ დროს დავშლებ. აჰა. წამოვსულ ვარ. სუდრამეს ვამბობ ალბათ, მაგრამ შედეგი არ გამომივა არასდროს მე თუ სიამოვნებას არ ვღებულობ. თუ არ გვესმის ერთმანეთ, თუ არ მეგობრობ, მეგობრები არ ხვდებით და ერთი იდეა არ გამოძრავებს. ძალიან რთულია და მსახიობი ვარ, იმიტომ რომ სიამოვნებს და თუ არ მე სიამოვნა, ეხა სამსახურივით ვერ ვივლი რა, 9-დან 6-მდე თუ რაღაცა. ანუ მე მივდივარ, იმიტომ რომ იქ რო არ წავიდე არ შემიძლია. აი ამიტომ ხო და ამის გარეშე არ შემიძლია. მე იქ უნდა ვიყო ბედნიერი, უნდა ვიყო შეყვარებული, უნდა ვიყო აღფრთოვანებული და ააჟიტირებული ახალი სამუშაოთი, რომ ამაზე მეფიქრებოდეს და თუ ვიტანჯები არ არც იმას ტანჯავ რეჟისორს და არც მე ვიტანჯები. ფენტეზის გრიმის კეთებისას გაგვახსენდა თქვენ რო ფერიას თამაშობთ საფხულის ღამეს. საფხულის ღამეს. შითუმარის შულთან. აი მე რომელ წელია. იმის მერე ნინელი დაფეხძიმე და მე გადავედი ჰერმიაზე. აი დააწინაურესო მერე შაყიროდნე. მასთან რეჟისორთან მუშაობა რომელთან უფრო კომფორტულია თქო, ალბათ აი ერთ-ერთი გამორჩეული იყო თუმანიშვილი. რა თქმა უნდა. აი მე როგორ აფწყვიალდა. დაანახა. ანუ ეს ფუც შემაყარდა თავსა. რატომ ვიცი მეცოდები? რატომ ახლა ხოვოს ჩვენს ვიზაჟისტებსაც. გაიგეთ მადალითი ალუკას. მიდი, გამაყარეო. კი ბატონო, ხე შეგასყო პულიზატორი და მერე ნახე შე. მართლა მაგ, მიშე მასქი. კიდე. კიდე. აბა ხალხს არ ძალიაო მეტყვიდა. მე დეფრი და გადაგას გამოიცადე. მერე ფოტო გადამიღე. რა საოცარი ინსტრუმენტები კი არა რაღაცებია. რაც კი შეიძლება რომ არ 150 შემესხება? აი ეგ პრობლემა პატარა გვაქვს ხო? ქაღალდი მათხოვეთ რა. აა მოიცა. ტექსტი მომეცით რამე. გონი ვერ ხედა. გვაქვს ჩვენ ქაღალდი რომ. არ ვიცი. წინსაფარი. უცა წინსაფარი. წინსაფარი. მიდი შემართა. მიდი. ეს ფურცელი გამოგეკრება. კი ბატონო.
იპოვეთ? ო. ორა მაგალია. ვაიმე. ჩვენს გვინ. ატაკე. მაგარ. ანა დავურნა. უკვე მართლა ზღაპრული პერსონაჟი არის ეს. აი ზღაპრული პერსონაჟი, всё. ეგ შეიძლება თმებზეც გააკეთეს უფრო. მე მაგ კიდე ესეთი მეტალიკი ფერები, რომ აი თითქოს ის იყოს რა. უი, რა ლამაზი ხარ, კაცო, კადრში ეკა. კადრში ეს თოლამაზია. მე და სულ ესე ხდებოდეს ჩვენი სტუმრების იერცულა. გადაცემაში. არც კი, არც კი. Yes. არ გვაგდრო კიდე რამენა. კიდე რამე გავაკეთე ხო? არა, მე შემიძლია. ამ ფოტოებს აუცილებლად ნახავთ თქვენ, ნახავთ მაყურებელი Facebook გვერდზე, იმიტომ რომ ჩვენი ფოტოგრაფი იღებს ახლა ფოტოებს და გაბრწყინებული ეკას ნახვა შეგიძლიათ ასევე დიდი გაბრწყინებული. ძალიან სიამოვნებს, აი მიყვარს. ჩვენი Facebook-ის გვერდი არის GDS Mixer-ი, სადაც შეგიძლიათ დაათვალიეროთ მოკლედ ფოტოები. ჩვენ კი მე მგონი ხვალამდე უკვე დრო მოვიდა გაგემში გემშვიდობებით ხვალამდე და იმედი გვაქვს რომ ხვალაც ისევ ამ განწყობით გავაგრძელებთ და აუცილებლად. უღმესი მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. ხვალამდე. ნახვა.